ძველი არხი წარმოგიდგენთ. Çoda tam katısam var, doğru. Bunlar da kesari, tavari katolik ve kartveli, tavisi droiz, tavisi droiz logor kesari. Hatta şu da samuzda skratels dayı bana. Am droiz kesari kesari. Anu misit çöre bari, ahal tıxis sampaşos polo ukanas kenali ormozda ati samots ya serot kota zustat mi koyba. Ახალ ციხის საფაშოს ცხოვრებას, რა პავლე შახულიანის ცხოვრებას. ეს არის მთავარი ქართველი კათოლიკე იმ გაგებით მაშინ რომ 1801 წელს მან რომიდან ჩამოიტანა ქაღალდი ბულა რო ქვია ასე რომ ვთქვათ რომ ეს არის ყოველთა ქართველთა კათოლიკეთა მეთაური. ქართველ კათოლიკეთა მეთაურობა ესეთი ფართო მცნება მას ეხა ეს სასულიერო წოდებაც ჰქონდა და იბრძოდა კიდეც უფრო მაღალი სასულიერო წოდებებისთვის ეხა მარტო ეს არ იყო ბადერ უწერია ქაღალდებში მე ბარუხმან პოღოს მონათლე ეს ეს ასე შემდეგ მე ვიცე ვიკარობისთვის ვიკარობისთვის ეპისკოპოს ვიკარი ხო ის და ეს გაზდებდა მთელ მის ცხოვრებას რომ უნდა იყოს ეპისკოპოს მარა ცხოვრება რა თქმა უნდა სხვანაირად დაიწყო. იმ დროის ახალციხის საფაშო ისეთი ადგილია ის რომ დაიბადა მაშინ იყო სულეიმან ფაშა ჯაყელი. მისი ბავშვობა დაემთხვა ასპინძის ომის შემდგომ დროს. რაც იყო ქართველ ესე როგორ ვთქვათ, არამუსლიმი ქართველებისთვის ამ მხარეში განსაკუთრებული და მძიმე დრო სანამ რუსეთმა და ასე ვთქვათ ოსმალეთმა მშვიდობა არ ჩამოაგდეს ერთმანეთში და სულეიმან ფაშაზე ერეკლემ არ დაწერა ეს ეხლა ეს ჩვენი დოსტია. სულეიმან ფაშა არ იყო მშიშარა კაცი და ღონიერი კაცი იყო საერთოდ თავის არსით და პოლიტიკითაც და არც ისეთი სიმკაცრე და სიძულვილი ჰქონდა საქართველოს მიმართ. უბრალოდ მაგას მიაჩნდა რომ მას პირად ართმევენ ამ საფრანგეთს თურქეთს კი არ აჭრიან მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ რომ ხშირად ახალციხის ფაშები ფიქრობენ ჩემსაც მართმევენ. ანუ ის კი არა რომ რა ქვია ოსმალეთის იმპერიას რაღაცა თავის მნიშვნელოვანი ჭtildeოეთი რა ქვია ასე რომ ვთქვა ფორპოსტი ჩამოეჭრება. ჩემი ეს ვიცი ჯაყელები 600 წელი იქ არიან. მარტო ბოლოს გატყდნენ აჯობეს ხიმში უკვე იყო ეს მათთვის იყო ბოლო ჟამი ასე რომ ვთქვა სულეიმან ფაშას მეფობა. ხო და ძალიან წახდა ქრისტიანებს ჯერ მართმადიდებლები იქ ისედაც ძალიან მძიმე დღეში იყვნენ და ზარს ვერ შემოკრავდნენ და ერთი ეკლესია იყო მთელ ხარეში და ამ ამხელა ქვეყანაში ისა მაგრამ კათოლიკეები ხო იყვნენ ქართველები ორ ტიპიკო ეს უნდა ვიცოდეთ ქართველი კათოლიკეები არიან მესხეთში ლათინურ ტიპიკონზე ანუ რომლებიც წირავენ ლათინურად და არიან სომხურ ტიპიკონზე ისინიც კათოლიკეები ისინიც მაგრამ ეს ორი სხვადასხვა რამე რა ქვია და ორი სხვადასხვა თემია და ხშირად ერთმანეთთან დაპირისპირებული უფრო მათი სულიერი მამების წყალობით და არა თქვათ ადამიანურ ურთიერთობებში ხო და ძალიან დიდი შევიწროება დაიწყო საერთოდ ქრისტიანებს და ლათინებისაც და ამ სომხებისაც და მართმადიდებლებს ხო თავისთავად ისედაც იყო ეს მიჩუმებული და უბედური ამბავი რომელსაც მერე ვილაპარაკებთ ცნობილი ამბავი რომ ქართველი კათოლიკეები ერეკლეს ბანაკში აგზავნიდნენ უამრავ საზრდოს რაც გააჩნდათ ჩუმად იყო ჩუმი მიწერმოწერა ამბავი მიტანა ხამღამობით ურმების გზავნა ეს ჩვენი საწყალი ქართული ჯარი ძირითადად აი ამათი რა ქვია საკვებით იყო აქ სანამ იყო გოდლებენი გაიქცა მერე მოგეხსნა აი ეს იყო პავლეს რა ქვია ბავშვობა
სულ რაღაც პოლიტიკური აი ესეთი რაღაცები, სადა მე მან ისწავლა ახა ქართულ საოჯახო კათოლიკური აღზდა, აი ახალციხეში ესე ქვემო ტაძარი ეს არის ლათინების და მეორე აი რა ქვია სამრეკლო რო აქვს ეს სომხურ კათოლიკური, ხო და ქვემო ტაძარში მშობლები მის დადიოდნენ და ეს იყო კარგი რა ქვია მსწავლელი ბიჭი თავიდანვე და რა თქმა უნდა გაგზავნეს რომში, როცა გაიზარდა. საერთოდ აი ესეთი გამორჩეული კათოლიკე ბავშვები ადრიდანვე იგზავნებოდნენ რომში. არა მარტო რა ქვია იმიდან სამცხე საათაბაგო, არა მთელი საქართველოდან. ასე იყო ეს მე-14 საუკუნეში, მე-15 და ეს ჩაიკეტა, მაგრამ რახან ახალციხის საფაშო მე როგორ მოწყვეტილი იყო საქართველოს აქაური კათოლიკეების ცხოვრება სულ სხვანაირად განვითარდა. სხვანაირად იყო და გაუშვეს რომში. სადაც ის გახდა, რა ქვია, პროპაგანდის სასწავლებელში დიდი ფრიადოსანი მოწაფე. დიდი მკვლევარი მესხეთისა, თვითონაც დიდი მესხი შოთა ლომსაძე წერს, რომ რომში პავლეს ჩახუნელის განსწავლა ბევრი რამე განსაზღვრა ამის ცხოვრებაში. დიდხანს იყო იქ 10 წელიწად. მე საოცარი ბიბლიოთეკით, რომელიც პოლოდრომდე ქონდა, მე სხვათაშორის მოახმარა ამ ქალაქს უკვე სიბერეში. ეს ბიბლიოთეკა ფრანგულ, ლათინურ, ინგლისურ ნაკლებად, იტალიურ, სომხურ ამ ენებზე უზარმაზარი ლიტერატურა. სამეცნიერო, სასულიერო, როგორც არის მოკლედ რა. მარტო ეს კი არ იყო. იყო, რომ გრიგოლ ბაღინათი იყო ესეთი კაცი მის სასწავლებელში, სომეხი კაცი. სომეხი პერი გადამწერელი და ენათამცოდნეო და იმას ძალიან მიბმული იყო ესა, როგორც სომხების ადრიდანვე ცნობია, ხან ესეთი რეგიონიდან იყო, სადაც ისაა და იმ კაცის გავლენაო და ასე ვთქვათ, აღმზრდელობითი გავლენა შინაგანიო, როგორც მასწავლებლის გადმოყვა ძალიანო, მერე და მერეო. ეს იმიტომ, რომ მერე რა ქვია, პავლეს ჩახუნელიანი გამოდგა კაცი, რომელიც აი ქართველა სომეხ კათოლიკეთა შორის დავებში იყო გადამწყვეტი ფიგურა და აქან როგორც გვიან თქვეს, ეს იყო ადამიანი, რომელიც აბრკოლებდა ქართულ კათოლიკეთა ეროვნულ მისწრაფებებს და ესეთი არის მისი მოღვაწეობის შეფასება. საერთოდ ეს, რა თქმა უნდა, ძველი, როგორც ყველა ამბავი საქართველოში, ეს ამბავი ძალიან ძველი დროიდან იწყება და უნდა ახსნა რა არის და როგორ და რას ნიშნავს სომეხი კათოლიკე, რას ნიშნავს ქართველი კათოლიკე, რას ნიშნავს ქართველი სომეხი კათოლიკე. იმიტომ რომ ესეთი ადამიანი წარს. ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ ჩვენ რა ქვიან რჯულის მიხედვით ვეძახთ მთელი შუა საუკუნეები, ხო და კათოლიკეებს, ქართულ კათოლიკეებს ეძახდნენ ფრანგს ლათინური და მე მგონი რომ ფრანგებს იმიტომ ეძახდნენ ქართულ, იქ თუ იყვნენ ლათინი პატრი, ვიცი იტალიელები იყვნენ, ფრანგი იქ არავინ არ იყო, საერთოდ არავინ არ ყოფილა იქ ფრანგი. კი ალბათ ისოდნენ ვიღაც ფრანგები კათოლიკეები, მაგრამ საქართველოს ფრანგი 2-3 ჩამოშარდენი და 2-3 კაცია კიდე ვიცი შუა საუკუნეში, მაგრამ აი ქართულ კათოლიკეებს ეძახდნენ ფრანგებს. ეს მე მგონია, რომ კი ამართლებს ჩვენ ამ დაძახებას რელიგიის მიხედვით სახელების დარქმევას ელებისთვის, მაგრამ თან ამაში ოსმალეთიც არის გარეული. იმიტომ რომ ოსმალებს მაინც უკეთესი ურთიერთობა ჰქონდათ ფრანგებთან, ამაც პრინციპში განაპირობა ბევრწილად, რომ ოსმალეთის ტერიტორიაზე როგორც იყო ამ კათოლიკებმა შემოშვების უფლებაც, აი უკვე ჩვენთან რომ მოდიან გასწოთ უკვე, აი რა ქვია ჩვენ რომ მოგწონს ის ხალხი, ის ბევრი ამაგი დაგუდო დონ პედრო ავიდა თეატინელები. აი ამის დიდი უფლებები ჭირდება. საერთოდ ინგლისი, ოსმალეთი, რა ქვია, სპარსეთი და ინგლისი და ოსმალეთი და საფრანგეთი, ასეთი რამე იყო. ამიტომ ეს იქ ეს მე მგონი ახალციხიდან მოსული ამბავი, რომ ლათინურ წესზე მყოფი ქართველი ფრანგები, არა ფრანგი იქ არასდროს არ ყოფილა. იყვნენ სულ იტალიელები, მომეხსენებათ. რა უმეტესი, რა თქმა უნდა, ხათო რომ ორდენში ვინ არის, რა ვიცით, მაგრამ ეს როგორ იყო, ხა იცით, მე-14 საუკუნეში უკვე ისე იყო, რომ თბილისში გადაწყვიტა იმ პროპაგანდამ, რომ თბილისში ეპისკოპოსი დანიშნონ ვიკარი და დანიშნეს კიდე ასეთი ბერი ფლორენციელი, იოანე ფლორენციელი იყო პირველი თბილისის პირველი ეპისკოპოსი კათოლიკე. შემორჩენილი ნაწერი რომ უკიდურესად ბევრი წიგნი დაწერა ქართულად, ან ქართული იცოდა. და იქ საერთოდ დიდი პროპაგანდა, ხო მთელი ოჯახები იყო ქართული, რომელიც კათოლიციზმში ისა. მე ისტორია მოტრიალდა, უკვე განიხილებოდა საკითხი, რომ კი მიდის ეს წირვა, რა ქვია.
ლათინურად, მაგრამ სახარება ქართულად იკითხება, ეგ ვერავინ ქართულად იკითხება, პარემ პირდაპირ ქართულ ტიპიკონზე გადავიყვანოთ ესა. რაც რა თქმა უნდა სომხების შემთხვევაში უკვე არსებობდა, იმიტომ რომ სომხები მოიხსენებათ მარტო სომხეთში და საქართველოში, კარგი თან სოფლიოში ცხოვრობდნენ, განსაკუთრებით ევროპაში და რა ქვია იქ დიდი შეძლების ხალხი და ბევრი იყო მათ შორის კათოლიკე და მათ ჰქონდათ სომხური ტიპი, ანუ მინიჭებული ჰქონდათ სომხურად კათოლიკეებს, სომხურად წირვის, უფრო მათ თავი პატრიარქის არჩევის კათალიკოსიც უნდოდათ. ყველგან ყავდათ ეპისკოპოსები, ანუ სომეხ კათოლიკე. ეს იყო რაღაც უცნა პაპს კი ექვემდებარა, მაგრამ უცნაური ავტონომია. სომხური ძველისძველი ორდენები არსებობს, კათოლიკური ბერთა ორდენები და ასე შეიძლება სერიოზული და დიდი ძალაა და დიდი წვლილი აქვს სომხურ მეცნიერებაში და კულტურაში და აი ლიტერატურის შექმნაში და ეს დიდი ძალაა იყო. ხა ჩვენ რა თქმა უნდა ეს ჩვენ კათოლიკებს არ ხვა, მით უმეტეს რომ ოსმალებმა დაიპყრეს კონსტანტინოპოლი, გზა დაიკეტა და თბილისის კათოლიკური რა თქმა უნდა მოიშალა და ბრევლი დარჩა ამ რა ქვია ეპისკოპოსის ლათინთა ეპისკოპოსის გარეშე და მოხდა ესეთი რამე რომ მრევლი მოგეხსენებათ ქართველი ხალხის ამბავი და დიდ წვალებას აერიდნენ და უმეტესობა დაუბრუნდა თავის ნამდვილ რელიგიას და ძველ რელიგიას მართლმადიდებლობას მაგრამ ნაწილი მაინც დარჩა შინაგანად კათოლიკეთ მაგრამ აღარ ყავდათ ეს პატრები ყველანი წავიდნენ ხო და ამიტომ ამ დროს უკვე საქართველოს სამხრეთში და თბილისშიც კი და ყველგან მოქმედებდა ძველი სომხური, ესე იგი დომინიკანელების ორდენი იყო, უნითურები. ეს არის ნახიჭევანის კათოლიკური ორდენი. გადმოცემა კი არა, ალბათ ისტორიაც ნამდვილი ესეთი არო. ერთი აღარ მახსოვს, ეხა დომინიკელი იტალიელი ბერი მივიდა და სომხურ მონასტერში დასახლდა. ამ კაცმა ისე აღაფრთოვანა იქ ბერები, რომ ყველანი გრიგორიებიდან გადავიდნენ იმას. ასე შეიქმნა ეს უნითურთა ორდენი. ეს არის ანუ რომ წარმოვიდგინოთ დომინიკანელები არიან როგორც სომხები. ესენ ნახიჭევანში ცხოვრობდნენ და ჩრდილოეთით სამხრეთით ყველგან რა თქმა უნდა ესეთ მისია. ასე მოვიდნენ ესენ საქართველოს, მოვიდნენ რა თქმა უნდა სამხრეთ საქართველოს, მოვიდნენ თბილისში. ამიტომ ბევრი ეს ხალხი გადავიდა, ვინც დაკარგა თავისი ლათინი რა ქვია მოძღვრები, გადავიდნენ ამაში ქართველები. მაგრამ სამხრეთ საქართველოს სხვანაირად არის საქმე, იმიტომ რომ ამ დროს სამხრეთ საქართველო მოწყდა საერთოდ. ხოდა ის გახდა თურქეთის ნაწილი, აი ჩვენ რომ ვამბობთ, აი ახალციხის საფაში. ხოდა აქ საქმე ისე იყო, რომ არსებობდნენ ლათინები, რომლებსაც მიზდევდნენ ქართველები და არსებობდნენ სომხები, რომლებსაც ასევე მიზდევდნენ ქართველებიც და სომხებიც, რა ორი ის იყო. მაგრამ რა ხდებოდა, ეხ პოლიტიკაა ყველაფერი. სომეხი კათოლიკეები მესხეთში ემორჩილებოდნენ სომეხ ეპისკოპოს სტამბულში და ქართველი კათოლიკეები, რომლებიც ლათინურ წესზე იყვნენ, ემორჩილებოდნენ ლათინ ეპისკოპოს იმაში, რა ქვია, ისპაჰანში. ანუ როგორ გითხრათ, მესხეთი არის თურქეთის ტერიტორია და იქ არიან კათოლიკეები, რომლებიც თურქეთში მჯდომკაცს ემორჩილებენ და არიან კათოლიკეები, რომლებიც თურქეთის მტრის იმაში დედაქალაქში. ეს არის ისტორია, რომელსაც აქ უნითურებმა შეატყვეს, რომ ქართველები იყვნენ სულ ლათინურ იმაზე, რა. არ უნდათ ეს სომხურ დედათ როგორ ჩანს და იჩივლეს სტამბოლში. აქ ჯერ ფაშასთან იჩივლეს. ეს რანაირი ქვეყანა გაქო შენო? მტრის ქვეყნის ეპისკოპოსებს ემორჩილებიან ესენი. აქ რა თქმა უნდა ატყდა მერე ძალადობა გარკვევა სტამბოლში და გადა რომში გაგზავნეს წერილები. ეს დიდი ამბავი იყო სერიოზული. გრძელდებოდა საუკუნეები. მაინც ამ ქართველ კათოლიკებს, რომლებიც ლათინურ წესზე იყვნენ, მაინც ძალიან ისეთი რა ქვია ძლიერი მოძღვრები ყავდა, ისინი ამბობდნენ, რომ მე პროპაგანდაში ფიცი მაქვს მიცემული და იქა სასწავლებლად დავამთავრე, რომ ლათინურად უნდა ვწირო, რატომ აიზულებთ სომხურად. მე ეს გადმოვიდა მე-18 საუკუნეში, ხო, მე-18-ში უკვე ეს რა ქვია პავლე ლეონიანი, ლეონი იყო ასეთ ქართლის ძრომიდან გამოაგდნეს ქართველ. მე იყო ესეთი იოანე აბაზაძე დიდი, ასე ეძახიან დიდი, აი ეს ამათი პასტორი რა ქვია რამ ქართველებს და მოკეთ ამაზე ბრძოლა იყო. გადაყვანა ერთმანეთთან, გადმოყვანა ისე, იმიტომ რომ იქ პაპთან გადაწყვიტეს, რომ ესენ ნუ იდავებენ ორივე კათოლიკეები, ანუ სტამბულში რო არ გაბრაზდენო, ეს ქართველები დაემორჩილონ სტამბულის სომეხ იმას ეპისკოპოსო და ისპაანის ლათინ ეპისკოპოს დაივიწყო. აი ეს არის ფონი, რომელშიც ასე მოდის და იზრდება, რა ქვია, პავლეს შახყულენ, რომელიც ჩამოვიდა ახალციხეში ენერგიით, ახსოვში უკიდურესად პოპულარული 30 წლის კაცი, ანგრევს ყველაფერს, გადასარევი მრევლი ყავს, ამ დროს ის ლათინების ის არის.
მაგრამ მოუსვენარი კაცია. საერთოდ უცნაური ის არის, რომ მაგას აბრალებენ, რომ გაასომხი და სტრიქონი არ აქვს სომხურად დაწერილი. აი ძალიან უცნაური მთელი ამ ჩვენი სამხრეთ საქართველოს სამყაროს უცნაურობა ეს არის. ამას რა თქმა უნდა გულში ჰქონდა ის ძველი ოცნება, რომ ეპისკოპოს ვიკარი უნდა იყოს საქართულ წესზე და უნდა იყოს ეპისკოპოსი აქ, სანამ ეს ცალკე ის არის, რა ქვია, ცალკე როგორ, ნუ ოსმალეთ. მაგრამ დიდი ინტრიგები ატყდა. ლათინებიც გაუნაწყენ სომხებმა რომ გაიგეს ამის მიზნები, რომ ეპისკოპოსი და მონასტერს ურევს რა მოკლედ. კი როგორღაც გაყოფილია ეს ყველაფერი და კი წინა აღმდეგობა და ამ პატარა ქალაქში თის ერთი მასა ისა მეორეც და არის, მაგრამ მაშინ კათოლიკური მოსახლეობა აქ საკმაოდ ის იყო რა ქვია, დიდი. და დიდი საჩურის წერილების მნიშვნელობაზე ეს რომში დაიბარეს. ეს წავიდა რომში, ჩამოვიდა, ჩამოიტანა ქაღალდი, რომ ყველა ქართველი კათოლიკეს უბრალოდ მე ვარ. მარტო ეს რას ნიშნავს? მარტო ახალციხეში კი არა, ახალციხის საფარ. გორში, თბილისში, ქუთაი, ყველგან. ესეთი ქაღალდი, მაგრამ არა აქვს მაღალი წოდება, მაგრამ ავტორიტეტი აქვს უზომო. ეს წინააღმდეგობები გაგრძელდა 15 წელიწადს. მთელი იმ დაძაბული პოლიტიკური იმის ფონზე რაც ხდებოდა აქ. ეს კაცი ანიქით გადადა, უფრო იხრება სომხებისგან. უფრო იხრება, იმიტომ იმათთან დიდი წინააღმდეგობა. თან არ არის უბრალო კაცი, იმიტომ რომ საერთოდ ამ ციტადელში შეგინით ქრისტიანებს არ უშვებდნენ, არანაირ, საერთოდ ხარჯულს ხარ. ეგ კაცი შედი გამოდიოდა აქ როგორც უნდოდა. ფაშებიც იბარებდნენ აქ საიდუმლო მოლაპარ, მაგალითად ეგ გაგზავნეს გიორგი მე-12-ს და ამიტომ თბილისში ხშირად დადიოდა. საერთოდ ქართველი კათოლიკენ ძალიან მოძრაობდნენ მთელ საქართველოში, აი ქართველი მუსლიმებისგან. მაშინ უთხრა რომ ოსმალები რაც ჰქონდა დავალებული უთხრა გიორგი უთხრა არ ვენდობიო მე რუსებს ხედავ რა ძლიერები არიან და ჩემი შვილებისთვის ეგენი მინდაოთ. ამ შემთხვევაში აქ ბევრ რამეს დაგიბრუნებენო თუ შენ იმ კავშირს დათმოფო მამა. მოკლედ ეს გაგზავნეს ასეთი 1815 წელს მე მგონი მან საბოლოოდ გადაწყვიტა და მთელი თავისი მრევლი და ვინც მას ემორჩილებოდა ერთგულობდა გადაიყვანა სომხურ ტიპიკონს და დაიწყო თვითონ სომხურად წირვა. ამ მომენტიდან გაგიჟდა და დაიწყო ქართულად წერა. არ არის ნორმალურად. აი ეს ასეთი რა ქვია პარადოქსი გვაქვს, მაგრამ უყურეთ როგორ არის საქმე. ამ დროს უკვე ახალციხის საბაშოს ბოლო 10 წელი, ეს ცუდი 10 წელია, სულ ღაფავი ხარა, იმიტომ რომ უკვე ეს თურქეთის სუსტი რუსების დაწოლა მთელი ამბებია და როცა დაიწყო ეს გადამწყვეტი ბოლო, ნუ ეს ვიცით რომ 1810 წელს მერე რუსები დიდად, მაგრამ აი ეს ბოლო ჯერ რუსეთ-ირანის ომი, რუსეთ-თურქეთის ომი, რომელმაც აი ეს უზარმაზარი მთელი ტერიტორია გაათავისუფლა, მაგრამ მიიღო მხოლოდ მცირე იმ დიდი მესხეთისა, რომელიც ჩვენ გვიყვარს, აი ეს ომი რომ დაიწყო ამ ომს, მარტო ჩვენ ხარ გვაქვს სამშო, ჩვენ როგორია ჩვენმა ახტაცებით შეხვდნენ მთელ მსოფლიოში სომხები. ისინი მიხვდნენ, რომ მათ შეუძლიათ ძველი უზარმაზარი დასავლეთ სომხეთში დაბრუნება, სახელმწიფოს აღდგენა. ისე და ამაში რა თქმა უნდა ძალიან მონაწილეობდნენ ეს ღონიერი და ძლიერი სომხური კათოლიკური ორდენები და სომხური ისა, იმიტომ რომ მათ იცო, მაგალითად როგორც კი ეს ომი ატყა, უკვე თბილისში ემისრები მოდიოდნენ, სადაც იყო ანუ ეს შტაბი, ერმოლოვი კი დაბლა იყო, მაგრამ იქ თბილისში იყო ესეთი კაცი ეფრემ სეტა, ეს არის განთქმული სომეხი ბერი და სასულიერო მოღვაწე ვენეციიდან. ეს ჩამოვიდა აქ. აი აქ ჩამოვიდა ვენეციაში სალონზატოს კუნძულზე, არის მხითარისტების ორდენი. ეს მხითარი იყო სომეხი ბერი, კათოლიკე, მდიდარი ვაჭრის შვილი, რომელიც ბავშვობით აი ჩვენ როგორი ხანცდელი აი ესეთ და ოღონდ კათოლიკე. და ამან დაარსა მერე ორდენი და ეს არის როგორც ბენედიქტელების პაციც სომხურ კათოლიკეა რა, პირდაპირ გადმოაქვთ ეს. ეს კაცი ჩამოვიდა, იყო პასკევიჩ დარბოდა ყველასთან. იქიდან მთელი მოძრაობა, ფინანსები, ყველაფერი და როცა აქედან მუსლიმურ მოსახლეობის აყრა დაიწყო, იმავე დროს ეს ძველი სომხური ტერიტორიები რაღაც იქ ეს არ იყო თლათ ახალციხეზე ლაპარაკი და აი გარშემო იმას არც ჯავახეთზე. მან თქვა რომ იქ სადაც არის სომხური წირვა, სადაც იქ უნდა ჩავასახლოთ სომ. ეხლა პავლეს ჩახულიანი უკვე თბილისშია და რას ხედავს? ეს ცეტა ჩამოვიდა და მიაქ ახალციხე სომხებს. თვითონ ამ დროს გადასულია სომხურ იმაზე რა ქვია. დიდი ბრძოლები, მაგრამ რუსეთის იმპერია ხო მოგეხსენება და ეხლა კაცი ბჭობდაო და რუსთყემწიფე იცინოდაო. ეს ამის საქმე. იმა თავის გეგმა ქვა. აი არ სომეხი კათოლიკე აინტერესებს, როგორც ხდება ხოლმე დღეს როგორც არის. ყველა უცხოელი სასულიერო მოღვაწე გამოცხადდა აგენტად მოულოდნელად. ანუ
ქართველი კათოლიკები გორში, თბილისში, ქუთაისში ყველგან მაგ ყავდათ სულ ლათინი პატრები. ამათ უთხრეს რომ ორ კვირაში თქვენ აიკრიბებს და წახვალთ აქედან. ამათ ეყოლებათ მარტო პატრები, ვინც იქნებიან რუსეთის იმპერიაში. ამ დროს მე პოლონეთს იპყრობენ და უკვე ამიტომაც ჩვენთან ხშირი რომ ბევრი პოლონელი პატრები იმთავითო, იმიტომ რომ ეს დაშვებული იყო, იმიტომ რომ რუსეთის იმპერია. რა თქმა უნდა სომხები სამხრეთიდან რომლებიც ყველგან რომელიც რა თქმა უნდა მომზადებულები უფრო ვიდრე ქართველები ყველანაი ესა ისა და ამ დროს პავლემ საბოლოოდ გადაწყვიტა ეს ლათინური სისულელი და უნდა გადავიდეთ სომხურზე და ეს არის გზა ჩემთვის რომ მე გავხდე პირველი კაცი. მართლაც ესე მოხდა. მან სრულად ეს ჯერ ცდილობდა რომ ეპისკოპოსი რატო უნდა მოიყვანოთ უცხო რა ქვია გინდაც რუსეთიდან და იმიდან ნიკო ფალავანდიშვილი, იასე ფალავანდიშვილი ძმა ხო იყო თბილისის გუბერნატორი. შევიდა იმასთან 4 საათი მოხსენებას უკითხავდა, რომ როგორ უნდა ვქნათ და რა ამ კათოლიკეებთან. იმ მაინც რუსების გადასაწყვეტი და ეუბნებდა სწორია ლათინები უნდა გავყაროთ. გაყარეს. საერთოდ ყველანაირი გარე დაქვემდებარება მერე გაუქმდა. სარატოვში დასვეს ლათინი ეპისკოპოსი და ყველანი დაიქვემდებარებით იმას, რომ ქართულ სომხურ ეს ისტორია მერე დამთავრდა, მაგრამ შედეგი დარჩა სხვა, რომ ბევრი ქართველი გონია სომხი, ბევრი სომხი გონია რაღაც, ნუ აი ესეთი ისტორია და პავლე შახუნიანი ბოლო მთელი ამისთვის უკვე 70 წლის კაცი ნაომარი ამ თანამდებობებისთვის ამ ქართო აი ეს უამრავი ქართველები, მაგრამ გადაკაჩა იქ ისე, რომ ისინი ქართულსაც ვერ სწავლობდნენ. მოგეხსენება რასაც ლოცულობ, რა დავთარშეც გატარებული ხარ ის ხარ და დაბრუნდა ახალციხეში, როგორც აი 40 წლის წინათ რომ მიჩეს ის ბულა იქ რო ეწა ყოველთა ქართველთა კათოლიკეთა მეთაურ წინამძღვარი, აი მათ დაბრუნდა სომხური წირვით, აი ამდენი ყველაფერი მთელი ამბით და გახსნა სკოლა ქართველი ახალგაზრდებისთვის. ეს არის ყველაზე ცნობილი სკოლა. აი რო წერ, აი შოთა ლომსაძე როცა საოცრად წერს, აი ხომ თავარი დამაბრკოლებელი იყო ქართული კათოლიკეებისთვის, რომ ქართულ ერთიან სხეულში მომხვედრიყო ამ თავის სომხური იმის შემოტანით და გაორებით საშინელი. ასეთი ამაგი განათლებაზე ახალციხეში ადამიანების განათლებაზე, ეს იყო უმკაცრესი სკოლა. ივანე გვარამაძე აქ აღწერიქსა, ესე იგი გაკვეთილის არ ცოდნა ითვლებოდა დიდ ცოდვად. და ამაზე გედებოდა დიდი საეკლესიო საშინ. ციგნები მოგეხსენებთ, ასეთ ციგნები არ ქონდა არავის, როგორც მას. უზარმაზარ ტერიტორიაზე აი მთელ სამხრეთში რუსეთის. ასწავლიდა ქართულს, ლათინურს, იტალიურს, თვითონ. ბევრი კი არ ამიყავ. სომხურს და ძველ სომხურს. იმიტომ რომ ძველ სომხურად არის სახარ, მე სწავლობდი ერთის მარტო სამი სიტყვა მაქვს, მაგრამ ეს რა მოსატანია. ამ სკოლიდან თუ კი ვინმე გამოვიდა ახალციხეში ნასწავლ, თუ გამსო პეტრე ხარისჭირაშვილი თუ გახსოვთ. მე სტამბოლის ქართველთა. მე უკვე რა თქმა უნდა ეს პავლე აღარ იყო ცოცხა, მიხეილ თამარაშვილი ამ სკოლიდან, ივანე გვარამაძე ამ სკოლიდან. ნუ სასწავლო ეს იგი და განუზომელი და ამ დროს დაიწყო მთელი ბოლო წლები ქართულად წიგნების წერა, გადმოთარგმნა ქართულ. არა ადა ან როდის მუშაო თანასწავლი საერთოდ ეძინა ასეთი აი უცნაური კაცი და ეს კაცი არის მთელი აი ამ ქართული დრამატულობის კიდე ერთი გამო. საერთოდ მესხეთში რო ხარ ყველა ნაბიჯზე დრამატულობა და არ აქვს მნიშვნელობა რელიგიას, ვინ რომელი რელიგიის არის. ქართველია აგვია მართლმადიდებელია, ქართული კათოლიკე, ქართული სომეხი კათოლიკე, სომეხი, აი სასაფლაოებიც კი ასეთი უცნა. ამას ამბობს სწორედ იქ რა ქვია ეს მეფისაშვილის იმას რომ ახსენებდი თავში დაკრძალვას, ამაზე ამბობს ის როგორც სომხურად წირავდნენო საფლავის ქვაზე ქართულად დააწერ და გარშემო ქართული მუსლიმები იდგნენ სოფელში. ისტორიულ მეხსენებ ხო რაღაცა ერთი რაღაცა ერთმანეთის საპირისპირო მონათხრობები, ნარატივი დღეს რო იტყვი, აი ეს არის და ეს კაცი ცოცხლად გამოხატავს ამას ყველაფერს. შემოსულ დიპლომატი ანანფაში, აი ესეთი ამბებია რა. მაგრამ მისი სიკვდილის მე უკვე სხვა ხალხი, მის სკოლაში გაზრდილ ხალხი უკვე სხვანაირი ხალხი იყო. ისინი იყვნენ კიდე გასაოცარი ქართველები, რომლებმაც აქ არ ვიცი თავი დადეს რამაცას. არ არსებულ ცარიელ ტერიტორიაზე, რომელიც დაცალა რუსეთის იმპერიამ და ოსმალეთის იმპერიამ. აი ეს